ჩვენი სტუმარი გახლავთ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მარი ჩხიკვიშვილი. მარი, მოგესალმები, მადლობა რომ დღეს ჩვენთან ეთერში ხარ. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. კი ბატონო, ეს თემა არის ყველაზე მნიშვნელოვანი თემა ბოლო პერიოდში, არა მხოლოდ გურიაში, მთელ საქართველოშიც გურიის სტიქიის საკითხი და ეს არის ზუსტად მთავარი თემა და მთავარი ინტერესის ობიექტი თქვენთან სასაუბროდ. რომ დავიწყოთ ზოგადად როგორ განვითარდა მოვლენები 20 თებერვლიდან უკვე გვქონდა ინტენსიური თოვა გურიაში. თქვენ იყავით თავიდანვე ჩართული პროცესებში, როგორც ვიცი. ძალიან რთული დღეები გადაიტანა გურიამ და ოზურგეთის მაგალითზე შემიძლია გითხრათ, რომ პირველივე დღეებიდან არსებული რესურსის ფარგლებში მაქსიმალური კეთდებოდა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. თუმცა დამეთანხმებით, რომ სტიქიასთან ბრძოლა საკმაოდ რთული არის და რომ არა ცენტრალური ხელისუფლების ჩართულობა, ჩვენ ძალიან გაგვიჭირდებოდა ამ ყველაფერთან გამკლავება. თქვენ მოგეხსენებათ, პირველივე დღეებიდან პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე თავის გუნდთან ერთად იმყოფებოდა გურიაში და თითოეულ, ესე რომ ვთქვათ, ნაბიჯებს თვალს ადევნებდა და სპეციალური შტაბი შეიქმნა, რომელიც ძალიან სწრაფად რეაგირებდა თითოეულ იმ საკითხზე, რომელსაც სჭირდებოდა დაუყოვნებრივ რეაგირება. მე მადლობას გადავუხდი ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული იყო ამ პროცესში, ჩვენს პრემიერ-მინისტრს, მინისტრებს, სამინისტროებს, რომლებიც თავდაუზოგავად მუშაობდნენ და არ შემიძლია არ გამოვყო საგანგებო სიტუაციების სამსახურის მუშაობა, რადგანაც მათ კრიტიკულ მონაკვეთებში და კრიტიკულ სიტუაციებში შეძლეს შესვლა. მე მადლობას გადავუხდი სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადებს. პირადად ერთობლივად შევდიოდით ისეთ ლოკაციებზე, სადაც გადაადგილება ფაქტობრივად შეუძლებელი იყო და მე ვცდილობდი, რომ საზოგადოებას ნათლად გაეგო ამ ყველაფრის შესახებ, იმიტომ რომ ძალიან დიდი იყო საზოგადოების მხრიდან მოთხოვნა, რომ ყველა ლოკაციაზე გზა გაწმენდილი იყო და დამეთანხმებით, რომ ის რაც დღეს ჩვენს მუნიციპალიტეტში ხდებოდა, ძალიან რთული იყო ფიზიკურად გასამკლავებლად და პირველადი ჩვენი ინტერესი რაც იყო, რომ ადამიანებს, რომლებსაც ესაჭიროებოდათ პროდუქტი, მედიკამენტი საავადმყოფოში გადაყვანა და ასე შემდეგ, მსგავსი საკითხები იყო პრიორიტეტი და შემდგომ, რა თქმა უნდა, უკვე გზის გაწმენდა, ეს იქნებოდა მეორეხარისხოვანი გზები, ჩიხები თუ ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ მაქსიმალურად აქტიურად და ძალიან სწორად იმუშავა მუნიციპალიტეტმა და ხელისუფლებამ, კოორდინირებულად ხდებოდა სამინისტროების და ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობა და ჩართულობა. ჩვენც როგორც ველზე შესული, როგორც დეპუტატები, მერის წარმომადგენლები ვცდილობდით, რომ დაუყოვნებრივ ყველა ინფორმაცია, რაც ჩვენთან შემოდიოდა საკოორდინაციო საბჭოში შესულიყო და დაუყოვნებრივი რეაგირება მომხდარიყო. თქვენ იცით, რომ მუშაობდა მერიის ცხელი ხაზი, სადაც ათასობით ზარი შედიოდა დღის განმავლობაში და წარმოუდგენლად დიდი შრომა გასწია ადამიანებმა ამ სტიქიასთან ბრძოლაში. მე მინდა ყველას, ვინც ჩართული იყო ამ პროცესში, ყველას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, იმიტომ რომ ძალიან რთული არის ველზე როცა ხარ ამ ყველაფრის თვითონ, ესე რომ ვთქვათ, დანახვა და ძალიან რთული იყო ფეხით გადაადგილება პირველ დღეს, როდესაც ინფორმაცია გავრცელდა, რომ ბებია ბავშვებთან ერთად გაუჩინარებული იყო და მასთან კონტაქტი არ იყო. თქვენ იცით, რომ ძალიან ბევრ ლოკაციაზე ჩვენ ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემა იყო, რადგანაც გაწყვეტილი იყო ხაზები, წაქცეული იყო ბოძები და კრიტიკული სიტუაცია იყო. ასეთ ლოკაციებზე ფეხით გვიწევდა გადაადგილება და დაახლოებით მე პირადად ჩემს, ესე რომ ვთქვათ, მეგობრებთან ერთად დაახლოებით 5 კილომეტრი ფეხით მომიწია გადაადგილება. რა ვიცი, ვფიქრობ, რომ ყველას ჩართულობამ მიგვიყვანა იქამდე, რომ უფრო დიდი მსხვერპლი არ იყო, თუმცა რომ არა ის სწრაფი რეაგირება, მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტი ადამიანური დანაკარგი გვექნებოდა. კი ბატონო. ნამდვილად მეც შემიძლია დაგეთანხმოთ, რომ აი ამ თოვლის პერიოდში ინტენსიურად მუშაობდა სხვადასხვა სამსახური, ადგილობრივი ხელისუფლება. თუმცა ადამიანებს აქვთ მსგავსი საყვედურები, რომ იყო ტექნიკის სიმცირე. ასევე გარკვეული ნაწილი საუბრობს იმაზე, რომ უკეთესი იქნებოდა რაღაცნაირად ამინდის პროგნოზიდან გამომდინარე პრევენციული ზომები გატარებულიყო და რაღაცნაირი ერთგვარი კოლაფსი თავიდან ყოფილიყო აცილებული. აი ამ მოსაზრებებზე რას იტყოდით? ჩვენ მუნიციპალიტეტს რა ტექნიკაც ყავდა, რა თქმა უნდა, პირველივე დღედან იყო ჩართული მაქსიმალურად გაწმენდით სამუშაოებში და ყველაზე მნიშვნელოვანი, ესე რომ ვთქვათ, სამიზნე იყო საავადმყოფო ცენტრალური ადგილები, სადაც ადამიანები უფრო მეტად გადაადგილდებოდნენ. როდესაც უფრო ინტენსიური თოვა ესე რომ ვთქვათ, განვითარდა, მაშინვე ჩაერთო ამ პროცესში ცენტრალური ხელისუფლება, ყველა სამინისტროს, რომელსაც რაიმე სახის ტექნიკა ყავდა, ეს ჩამოყვანილი იქნა გურიის რეგიონში, მათ შორის, რა თქმა უნდა, ოზურგეთში და სპეციალური ტექნიკებით მოხდა, ესე რომ ვთქვათ, გაწმენდითი სამუშაოები. მე მინდა მადლობა გადავუხადო თავდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს. თავდაცვის სამინისტროს ძალების ჩართულობა იყო კრიტიკულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იყო ლოკაციები, სადაც უკვე ადამიანური რესურსი აღარ ყოფნიდა და ჯარის შეცვლა, ძალიან დიდი მანძილის ფეხით გავლა ჩვენი ჯარისკაცების მიერ, ეს იყო უმნიშვნელოვანესი ცოცხალი ძალა, რაც თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებმა და ჩვენმა ჯარმა გააკეთა, ეს იყო, რა ვიცი, საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი და მე კიდევ ერთხელ მათ მადლობას გადავუხდი. ტექნიკის თვალსაზრისით თქვენ იცით, რომ ჩაერთო საჰაერო ავიაცია და ვეტფრენები ჩაერთო ადამიანების გადმოყვანის პროცესში, იქ სადაც გზა არ იყო, გზა ვერ შედიოდა, ხდებოდა, რა თქმა უნდა, ადამიანების საჰაერო გზით გადმოყვანა, რომ მათ ჯანმრთელობას საფრთხე არ შექმნოდა. მე ვფიქრობ, რომ რისი შესაძლებლობაც იყოს, ჩვენმა სახელმწიფომ მაქსიმალური გააკეთა და ვფიქრობ, რომ არა ეს სწრაფი რეაგირება, რა თქმა უნდა, უფრო მძიმე შედეგს მივიღებდით. თქვენ იცით, რომ საჰაერო, ესე რომ ვთქვათ, გზით მოხდა შემოვლა და კრიტიკული მონაკვეთების, ესე რომ ვთქვათ, მოძიება და მედიკამენტებიც კი ეწოდებოდა საჰაერო გზით მოსახლეობას. ჩვენთვის და ზოგადად ადამიანები, ვინც ამ პროცესში არ იყო ჩართული, მარტივია, რომ რაღაცა შეფასებები ისე გააკეთონ უსაფუძვლოდ. თუმცა მე ვფიქრობ, რომ სტიქია არის ის სიტუაცია, როდესაც ერთი მხარეც და მეორე მხარეც პოზიციას და ოპოზიციას უნდა გაერთიანდნენ და საერთო საქმის გარშემო მთავარი მოქალაქის ინტერესების, მთავარი მოქალაქის ჯანმრთელობის და გადარჩენის ინტერესებიდან გამომდინარე უნდა ვიმოქმედოთ ამ დროს. ნამდვილად გეთანხმებით. აი ამ გაერთიანებაზე, კოორდინაციაზე და აი სხვადასხვა ნიშნის მიუხედავად ადამიანების გაერთიანებაზე მინდა გკითხოთ, აი მოხალისეების ნაწილზე, მაგალითად, რომელსაც მართლაც ძალიან დიდი შრომა გასწიეს გურიაში. იყო ოფროუდ ჯორჯია, იყვნენ სხვადასხვა ჯგუფი არაერთი ჩამოსული გურიაში, რომლებმაც მართლა დიდი საქმე გააკეთეს გურიისთვის. როგორ იყო მათი თქვენი თანამშრომლობა მათთან? მათ გარკვეულ ნაწილში არის აყვადურები, რომ ვერ ვახერხებდით თანამშრომლობას ხელისუფლებასთან. ზოგი ნაწილი ამბობდა, რომ ვახერხებთ პირადი კონტაქტებით, პირადად ვისაც ვიცნობთ ადგილობრივ ხელისუფლებაში. თქვენ რას იტყოდით? თქვენ დაგაკლდათ თუ არა დაუშვათ მეტი კოორდინაცია მაგალითად ხელისუფლებასა და მოხალისეებს შორის ამ თემაზე რას გვეტყოდით? მე არ შემიძლია რომ ძალიან დიდი მადლობა არ დავიწყო ოფროუდის წარმომადგენლების მიმართ. ეს არის ადამიანები, რომლებმაც ძალიან რთულ ლოკაციებზე, ძალიან დიდი სიცოცხლის რისკის ფასად შევძელით გადაადგილება და მე პირადად ვიყავი პირველივე დღიდან მათთან ერთად ამ ყველაფრის თანაზიარი. ისინი მჭიდრო კომუნიკაციაში იყვნენ ადგილობრივ ხელისუფლებასთან, მოხალისეები, რომლებიც კომუნიკაციაში იყვნენ ხელისუფლებასთან, მოდიოდნენ, რა თქმა უნდა, როგორც პროდუქტების შეგროვების ნაწილში, განაწილების ნაწილში, ეს ფიზიკური შრომის ნაწილში და მე პირადად ძალიან აქტიურად ვთანამშრომლობდი ამ ადამიანებთან, ოფროუდის წარმომადგენლებთან, ჩვენს მერს, საკოორდინაციო საბჭოს აქტიური კომუნიკაცია ჰქონდა, კრიტიკული მონაკვეთები სადაც იყო, ხდებოდა კომუნიკაცია, რომ სად გვჭირდებოდა ამ ძალის გამოყენება, შეიძლებოდა რომ ერთი ლოკაციიდან მოხსნილიყო და სხვა ლოკაციაზე გადაგვეყვანა, სადაც კრიტიკული იყო და შეიძლებოდა ესე რომ ვთქვათ, ფაქტები იყო, როდესაც შეიძლება ტექნიკა ვერ შედიოდა და ოფროუდის წარმომადგენლების ესე რომ ვთქვათ, სხვა ლოკაციიდან გადმოყვანა გვიწევდა. მე მადლობას გადავუხდი ყველას გულწრფელად, იმიტომ რომ არა, თუნდაც ეს ოფროუდის ფედერაცია, ადამიანები, რომლებიც მოხალისეები მჭიდრო კონტაქტში იყვნენ მოსახლეობასთან, ჩვენ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად შევძელით ამ პროცესების მართვა. პირიქით, სტიქია არის ის სიტუაცია, როდესაც სჭირდება ძალიან სწორი და დროული კომუნიკაცია ერთმანეთს შორის და მე ვფიქრობ, რომ ამ ნაწილში თვითმმართველობას და სახელმწიფოს პრობლემა არ ქონია. კი ბატონო, აქვე ძალიან დიდი მადლობა როგორც ოფროუდ ჯორჯიას, ასევე ნებისმიერ მოხალისეს, რომელიც გურიაში იყო ჩამოსული და ბოლო კითხვა ამჯერად. რა ვითარება ახლა? გაჟღერდა, რომ ადამიანები, რომლებიც დაზარალდნენ სტიქიისგან, ან დაენგრათ სახლი, ან დაუზიანდათ სახურავი, მათ გარკვეული სახის კომპენსაცია, ან ალტერნატიული საცხოვრებელი და ასე შემდეგ გამოეყოფათ. რა სტადიაშია კონკრეტულად ეს წინადადება ახლა და უშუალოდ აღრიცხვის ეტაპზე ხართ, რა ეტაპზე ხართ, მაყურებელმა რომ იცოდეს? პრემიერ-მინისტრის ინიციატივით გურიაში შეიქმნება სპეციალური კომისია ჯგუფების მიხედვით დაყოფილი, რომლებიც უშუალოდ იმუშავებენ საცხოვრებელი სახლების, დაზიანებული საცხოვრებელი სახლების, როგორც სახურავების, ასევე მთლიანად სახლების შესწავლაზე, სადაც არ იცხოვრება იმ სახლების, ესე რომ ვთქვათ, ალტერნატიულ ფართზე, ან სახურავების შემთხვევაში, რომელიც ჩამოიტვრა და უკვე იქ, ესე რომ ვთქვათ, საფრთხის შემცვლელი არის ყოფნა, ეს კომისია შეისწავლის ამ პროცესებს. კომისია უკვე შექმნის პროცესში არის, ყველა ლოკაციაზე გახსნილი არის გზები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, რომ სასწავლო პროცესისთვის ხელი არ შეშლოდა მოქალაქეებს და მოსწავლეებს და მასწავლებლებს. ყველა უკვე სასწავლო პროცესი, ესე რომ ვთქვათ, წარიმართა ყველა სკოლაში და პრობლემა, გადაადგილების პრობლემა უკვე აღარ აქვთ მოქალაქეებს. თქვენ იცით, რომ ცხელ ხაზზე ძალიან ბევრი ზარი შემოდიოდა როგორც საკვები პროდუქტების ნაწილში, ასევე მედიკამენტების დახმარების ნაწილში და მაქსიმალური რეაგირება ხდებოდა ამ ფაქტებთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო არის უკვე შემდგომი ეტაპი, რაც ეხლა იწყება და ეხლა მიმდინარეობს, ეს აღწერის მოძიების ნაწილში. კი, ეს არის ზუსტად მოსახლეობის ინტერესის საგანი, რამდენად ახლა ცხადია ამას ზუსტ დროს და თარიღს ვერავინ ვერ იტყვის, მაგრამ რამდენად მაქსიმალურად სწრაფად მოხდება ეს ყველაფერი. პრემიერ-მინისტრის პირდაპირი დავალება არის, რომ უმოკლეს ვადებში მოხდეს ამ პროცესის შესწავლა და სალიკვიდაციო სამუშაოების, ესე რომ ვთქვათ, წარმართვა. ჩვენთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არის მოქალაქეები, რომლებიც ელოდებიან სწრაფ რეაგირებას, რა თქმა უნდა, რომ ადგილობრივმა თვითმმართველობამ ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით უმოკლეს ვადებში მოახდინოს ამ ყველაფერზე რეაგირება. კომისიის ნაწილში იქნებიან სხვადასხვა სტრუქტურიდან ჩართული ადამიანები, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის შესაბამისი სოფლის მერის წარმომადგენელი და საკრებულოს წევრი და ასე შემდეგ, რომლებიც შეისწავლიან თითოეული ოჯახის, ესე რომ ვთქვათ, პირობებს და მე ვიმედოვნებ, რომ ძალიან სწრაფ ტემპში მოხდება ამ ყველაფერზე რეაგირება, რადგანაც მოსახლეობას ეხლა უკვე ეს ყველაზე მეტად სჭირდება. ასევე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენლებს. მე შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენთან ერთად 24 საათიან რეჟიმში უწევდა ამ ადამიანებს, ესე რომ ვთქვათ, დაზიანებული ლოკაციების მოძიება, შეკეთება, რადგანაც იყო ინტენსიურად მუშაობდნენ, სხვა რეგიონის ჯგუფებიც დაგვემატა ოზურგეთში, იმიტომ რომ ადგილობრივი ძალებით ამასთან გამკლავება ძალიან რთული იყო. აქ ჩართული იყო, რა თქმა უნდა, სამხედროები, როგორც გადაადგილების ნაწილში და მე ვფიქრობ, რომ იმ შესაბამისი სიტუაციიდან გამომდინარე კიდევ უფრო სწრაფად მოხდა ელექტროენერგიის მიწოდება მოსახლეობისთვის და მე ვფიქრობ, რომ მთლიანობაში ეს პროცესის გადალახვა მოხდა და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო თითოეული ჩვენგანისთვის ნაკლები ადამიანური დანაკარგი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის და მე არ შემიძლია რომ არ შევეხო კონჭკათის მაგალითს, ძალიან სამწუხაროა ჩვენთვის ყველასთვის ეს ფაქტი და მე სტიქია არის ის პროცესი, როცა ვერავინ ვერ შეაჩერებს, თუმცა თქვენ ყველამ ერთიანად ვფიქრობ, რომ მაქსიმალური ვეცადეთ, რომ ადამიანური დანაკარგი აღარ გაგრძელებულიყო და თქვენ იცით ფაქტები, როდესაც ჩვენ შევდიოდით ისეთ ლოკაციებზე, სადაც გადაადგილება შეუძლებელი იყო, მე ჩემი პირადი სამაჟორიტარო ოლქიდან, ბახვიდან გავიხსენებ რამოდენიმე მაგალითს, ჩვენ მოხუცი ბაბუა გამოვიყვანეთ, რომელსაც 7 დღის განმავლობაში არავისთან კომუნიკაცია არ ქონდა და შევძელით მისი უსაფრთხო ადგილას გადაყვანა. ასევე მე პირადად ჩემს მაგალითს გავიხსენებ, მადლობას გადავუხდი ხვიჩა კვარაცხელიას, რომელიც დამიკავშირდა აი ამ პროცესის განმავლობაში და ვცდილობდი, რომ ჩემი ეს მუშაობის პროცესი პირდაპირ ეთერში საზოგადოებისთვის მეჩვენებინა, რადგანაც იყო მაგალითები, როდესაც ადამიანებს ვიღაცას ცენტრალურ გზაზე გზის გაწმენდა უნდა და არის ქეისები, როდესაც საერთოდ მოწყვეტილი ყაქვს სოფელი და დენიც არ არის და ფეხით გვიწევდა იქ ასვლა და მე ამ ყველაფრით ვცდილობდი, რომ საზოგადოებას დაენახა, იქ ბევრად სირთულე იყო იმ ლოკაციებზე, სადაც ჩვენ შევდიოდით და ერთ-ერთი ვიდეოს ნახვის შემდეგ ბატონმა ხვიჩამ კვარაცხელიამ გადაწყვიტა, რომ დამიკავშირდა და 10,000 ლარი გადმორიცხა ჩემს ანგარიშზე, 8,000 ლარი. მოხმარდება მშვიდობაურში ბებოს, რომელიც მარტო ზრდის სამ შვილიშვილს, მათ გარდაცვლილი ყავთ მამა და ძალიან რთულ პირობებში ცხოვრობენ, ხოლო 2000 ლარი მოხმარდება ბაბუას, რომელიც ჩვენ შევძელით, რომ თავშესაფარში გადავიყვანეთ და მას ყველანაირი პირობა შევუქმენით იმისთვის, რომ ის უსაფრთხოდ იყოს და მშვიდად გააგრძელოს ცხოვრება. მე მადლობას გადავუხდი თქვენი ეთერის საშუალებითაც, ნამდვილად არ შემიძლია, რომ არ დავაფასო ის მისი ქმედება. ამის შემდგომ მან კიდევ დაიხმარა, როგორც ვიცი, შრომაში და ლანჩხუთში კიდევ ორ ბენეფიციარს და მე ძალიან მნიშვნელოვანი არის ასეთ დროს თითოეული ადამიანის, თითოეული თეთრი, თითოეული თანადგომა, თითოეული ნაბიჯი და სწორი კომუნიკაცია. ნამდვილად უკლებლივ ყველასი, ვინც არ უნდა იყოს ეს, რომელი რგოლის წარმომადგენელი, რიგითი მოქალაქე თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა დროის დათმობისთვის, ჩვენთან მოსვლისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი ეთერის სტუმარი გახლავთ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მარი ჩხიკვიშვილი.